Hi, my name is Tatia. I'm from Georgia. Elite means a lot for me because it's an opportunity to show myself the world. My favorite word maybe in Georgian, it's Miklarhar. It means I love you in one word. In my language, people cheer like Sakartvelos Gavmerdjes. It means Vivela Georgia. მოგესალმებით პატივცემულო ტელემაყურებლებო, ეთერშია გადაცემა სახეები და დღევანდელი ჩვენი სტუმარია წარმატებული ქართველი მოდელი თათია ახალაია. თათია, გამარჯობა. გამარჯობა. ძალიან დიდი მადლობა მოგზანებისათვის. მადლობა თქვენი მოწვევით. და ტრადიციული კითხვა ჩვენი გადაცემის, როგორი იყო თათია ახალაია ბავშვობაში? ძალიან ცალკე, აუტანელი ბავშვი ვიყავი. სხვა შეიძლება რაღაცთვისებები დღემდე მომყვება. სიჯიუტე, გაუტალობა, კონფლიქტი, ტურობა, ასე ვთქვათ, ბავშვებთან, შეჯიბრის რაღაც გრძნობა, შინ ყოველთვის მქონდა და დღემდე მომყვება. დღეს მადგება ეს თვისებები? დღეს მადგება. დღეს უკვე სერიოზულ ურთიერთობებში და ასე ვთქვათ, იმ სფეროში, სადაც მე მივყვები, საკმაოდ ცოტი თვისება, რაც ფასობს, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ანუ არასდროს არ ვაძლევ არანაირი იმით გაცრუება საშუალებას, რა უკან დამხიოს და ყოველთვის წინ მივდივარ და სტაბილურობა ბოლოს მოკ სტაბილურობა საბოლოო ჯამში ჩემთვის. ძალიან კარგი. რამგან აპირობა შენი პროფესიის არჩევა? არასდროს არ მიფიქრია, არ მომწონდა, არ ვუყურებდი სერიოზულად. და სრულად შემთხვევით უკვე დიდი ვიყავი, ამ 18 წელი მოდელისთვის საკმაოდ ის თქვა დიდი ასაკია და სოციალურ ქსელის მეშვეობით ჩემი სააგენტოს დირექტორმა ნუ მომწერა და მთხოვა რომ უბრალოდ გასაუბრებაზე მივსულიყავი. ვიფიქრე უბრალოდ მივიღო და ველაპარაკები ავხსნი რომ არ არის ესე ჩემო და წამოვიდოდი, მაგრამ ნუ დამიყოლი ასე თქვა და არ ნანობ ნამდვილად, კაი საქმე გამეკეთა მაშინ. შეგიძლია გაიხსენო შენი პირველი პოდიუმზე გასვლა? პირველი თბილისში იყო. მახსოვს, ანუ კერშის ჩვენება იყო პირველი, ესეთი სრულფასოვანი კასტინგი მაშინ მქონდა პირველად და ამიყვანა ანუკი, მაგრამ უკვე სერიოზული რაც იყო და რაც იყო სანერვიულო ჩემთვის, პარიზის ფაშენ ვიქზე მოხვდი პირველად და ანუ მაღალი მოდის კვირეული დაემთხვა მაშინ ჩემს ყოფნას და იქ მომიწია პირველად აი დიდ პოდიუმზე გავლა და მახსოვს როგორ ნერვიულობდი და რამ განცდებში და ემოციებში ვიყავი, ეგ ძალიან თვილი იყო. 2015 წელს შენ გახდე ელიტ მოდელ ლუკ ჯორჯიას გამარჯვებული. თუ შეგიძლია მითხარი, რას ნიშნავს ეს კონკრეტულად ქართველი მოდელებისათვის და რა მოგცა ამ გამარჯვებამ კონკრეტულად შენ? ელიტი საკმაოდ პრესტიჟული კონკურსი არა მხოლოდ საქართველოში, არამედ უცხოეთშიც და მოკლე გზა არის ასე ვთქვათ წარმატებისკენ და თვითონ სააგენტო არის უძლიერესი და კონტაქტების დამყარების საშუალებას იძლევა უსწრაფესად. აქედან გამომდინარე ძმეც გარკვეულწილად ჩემი წარმატების 50%-ს მეც მივაწერ ამ კონკურს, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი გავიცანი მომავალში ჩემი აგენტები გახდნენ ეს ადამიანები და გამოცდილება მივიღე უდიდესი და ქართულ გაგოებს რაც შეეხება, ვურჩევდი ყველა ვარიანტში, იმიტომ რომ სხვა თუ არაფერი მაქვს ის კონკურენცია, რაც ახლავს ამ კონკურს, აუცილებლად საჭიროა მოდელისთვის რომ გაიზარდო, იმიტომ რომ უცხოეთში აი ხეშად ვიტყვი, მაგრამ ყოველი დღე არის რაღაც კონკურსი, შეჯიბრება და ეს გადგება ასე თუ ისე. რამდენად რთულია იყო მოდელი და რამ სხრუბზე გიწევს მოდელს წასვლა, რომ რაღაც წარმატების ეტალონი გახდე? რთულია, ყველა პროფესია რთულია რაღაც გარკვეულწილად, მაგრამ ნუ ვერ მოვიტყვი და ვერ ვიტყვი რომ რაღაც განსაკუთრებული სირთულეები ახლავს. ალბეთ მე იმიტომ ვერ ვიტყვი რომ 18 წლის ვიყავი უკვე რა ჩავერთე ამ ბიზნესში და მეთვის გაცილებით რთულია, ვინც აი 14-15 წლიდან იწყებს და როცა ფსიქიკა არ არის მყარი, განსაკუთრებით უცხოეთში ძალიან რთულია. საკმაოდ მკაცრია გარემო მათ მიმართ და თუ არ ხარ მენტალურად სტაბილური და ფსიქოლოგიურად ჩამოყალიბებული, ბევრი რამის დაძლევა საჭირო და ჩემთვის არ ყოფილა რთული, იმიტომ რომ მაშინ ჩამოყალიბებული ვიყავი, სწავლობდი, რაღაც მიზანი და გეგმები მქონდა და ასე ვთქვათ, მივყვებოდი მათ, ისე რომ ჩემზე გავლენას ვერ ახდენდა ბევრი გარემოება და იმათთვის ძალიან რთულია. მაინტერესებს რამდენად დიდია განსხვავება დღეს საქართველოს არსებულ სამოდელო სააგენტოებს შორის და აი უცხოეთში? ძალიან დიდია, იმიტომ რომ ბაზარია უზარმაზარი, აქედან დავიწყოთ, შესაბამის ანუ მასალაც ბევრად მეტია სამუშაო, რაოდენობა გოგოების ბევრად მეტია, უფლებები ბევრად დაცულია მოდელების სააგენტოებთან და მოდელსა და სააგენტო შორის კონტრაქტის საფუძველზე სამართლიანად მიმდინარეობს ურთიერთობა, ნუ გადახვევის
варианта артовებს, ბევრად მოწესრიგებულია და ვისურვებდი რომ მოდესმე რაღაც მსგავსდონეს მივახციოთ. საქართველოში ხომ არ მოგცლია რამე ექსცესი კონტრაქტებთან დაკავშირებით? არა, არ მომცლია, ჩემს აგენტოსთან უკვე 4 წელია რაც კონტრაქტი მაქვს. საკმაოდ ჩაკრული და პატარა გუნდია და მათთან არანაირი, როგორც ვთქვათ, კონფლიქტი არ მქონია ჯერ. Შენ ხარ პირველი ქართველი, რომელმაც პარიზის მოდის კვირეულზე გაიარა. აი, რა შეგრძნებები ქონდა ამ დროს? მაშინ ვერ ვაცნობიერებდი და იმდენად არ ვიყავი ამ სფეროში ჩართული, როგორც კი აი ბავშვობაში ძალიან მაინტერესებდა. ანუ სულ თვალს ვადევნებდი მოდელებს და შემდეგ, მაგრამ ანუ ეს მოდის კვირეულები და ასე შემდეგ, რომ დიდი მოვლენა და ასე შემდეგ, ეს თანდათანობით გავაცნობიერე და მაშინ არც ვიცოდი, რომ მე პირველი ვიყავი ან რამე მსგავსი. აი, საერთოდ რა მოვლენა იყო მაღალი მოდის კვირეული პარიზის? ვერ ვაცნობიერებდი, მიულოცავდნენ. ჩემს აგენტო ძალიან ბედნიერი იყო, აქაც იქაც, მაგრამ ვერ ხვდებოდი მაშინ და ახლა უკვე ხვდები, რომ ეგნაბიჯი, რაც იყო ჩემი კარიერისთვის განსაზღვრელი, მართლა ასე იყო, განსაზღვრელი აღმოჩნდა. პოდიუმის გარეთ რა ჩაცმას, რა სტილს ანიჭებ უპირატესობას? თავისუფალს, ანუ გონიათ, რომ რადგან მოდელი ხარ, ანუ რაღაც განსაკუთრებულად აცვიათ, ანუ რაღაც განსაკუთრებული სტილი აქვთ, მაგრამ რეალურად სულ პირიქით არის, იმიტომ რომ საზღვარგარეთ განსაკუთრებით ღის განმავლობაში გიწევს 15 ან 20 დანიშნულების ადგილი გაქვს და რომ გადაადგილდა ფიზიკურად, ან ზამთარში უწევს მოდის კვირეული, ან ძალიან სიცხეში ზაფხულში და იმდენად კომფორტულად უნდა იგრძნო თავი, სხვა შემთხვევაში გამორიცხულია, რომ 20 დანიშნულების ადგილი ღის განმავლობაში მოიარა, თორე ხარ კომფორტულად, ამიტომ რაც შეიძლება აი casual დასწრებელი მაწია. უამრავი ბრენდის სამოსი გეცვა. შენი ბრენდი ან შენი ესე ვთქვა დიზაინერი თუ ყავს აყვარებ? კი, მიუჩე პრადა არის ჩემთვის მისაბაძი, ჯერ ერთი იმიტომ რომ ქალია და უამრავი რამ შეძლო, ამოაყირავა მოდის სისტემა, ნუ ყოველთვის ინიციატორი იყო და რაღაც ინოვატორი, სიახლე შემქმნელი და დღეს ძალიან მომწონს ლუი ვიტონი, ნიკოლა ჟესკერი აკეთებს და იდეალურია ის ქალის სახე, რასაც ის ქმნის. ალბათ საყვარელი მოდელიც გაყოლება, ვისაც უსწორდები, ესე ვთქვათ. კი, აი, ყველა ეტაპზე სხვადასხვა მყავდა ადრე, ცოტა სტანდარტული, აი, ვიქტორიის სიკრეტის გოგოები, ყოველთვის ალბათ. ხო, მაინც ასოცირდება რაღაც ისრუფასოვნებასთან, მაგრამ დღეს აღარ და უფრო არასტანდარტული გარეგნობის გოგოები მომწონს, უფრო წამოვიდნენ ეს რაღაც ინდივიდუალიზმი, უფრო ფასობს დღეს ჩემთვის, ჟიზელი ყოველთვის იქნება ჩემთვის განსაკუთრებული და ნუ ქეით მოსი, რადგან მოხსენე ინდივიდუალიზმი და ასე შემდეგ, ან მისაბაძი ის არის, რადგან შეუძლებელია ამდენი ხანი იყო ამ ინდუსტრიაში და არ გახდა არასდროს მოსაწყენი და მოსაბეზრებელი, მიაღწია გეითმა მხოლოდ ალბეთ. სამომავლო გეგმები როგორი გაქვს? ან ეხლა უკვე სტაბილურად მიდის ეს ჩემი პროფესია, აღარ მიწევს რაღაც განსაკუთრებული ხნით, დიდი ხნით წასვლა კასტინგებზე, სიარული და ასე შემდეგ. ყავს სტაბილური კლიენტები, რადგან უკვე საკმაოდ 3 წელი გავიდა უკვე, რაც საზღვარგარეთ გამოცდილება დამიგროვდა, პორტფოლიო რაც საჭიროა, ანუ საჭირო გამოცდილება მისცრო დიდ კლიენტებთან იმუშავა. შესაბამისად არ მიშლება ხელი რომ ვიყო საქართველოში და ჩემი პორტფოლიო ძლევა იმ საშუალებას, რომ ვიმუშავო, ჩავსრულო, ანუ საიტებზე, სხვადასხვა სააგენტო საიტებზე და ჩემი პორტფოლიო, ჩემი გამოცდილება, შევხედრი ვარ უამრავ კლიენტს და როდესაც მათ ვჭირდები, შესაბამისად ისინი ყიდულობენ ბილეთს, ჩავდივარ სამუშაოზე და ჩამოვდივარ, ძალიან დიდი კომფორტია, direct booking-ი ქვია ჩვენს ენაზე და იძლევა საშუალებას, რომ ყველანაირი დანაკლისის გარეშე, ვთქვათ რომ მე ლექციები არ გავაცინო, ან ჩემს საქმეს მივხედო, აკრასაც ვაკეთებ, შემიძლია წავიდე, ვიმუშავე და ჩამოვიდე. ეს არის თავი მონაპოვარი დღეს რაც მაქვს და მომავალშიც ასე გავაგრძელო. აი, მერ შემახო არ გეკნებოდა ჩვენი დამწყები მოდელებისათვის? კი, პირველ რიგში ის, რომ სტანდარტებს არ მიაქციო ყურადღება და არ დაუსახონ თავიანთ თავს მიზნად რაღაც ისეთი, რაც ასე ვთქვათ უნივერსალურია. უნივერსალური ღირებულებები დღეს არ არსებობს, რაც უფრო ინდივიდუალურები იქნებიან და გამორჩეულები უკეთესია და ისწავლეს ადამიანებმა დღეს კლიენტებმა და დიდმა ბრენდებმა მის დაანახვა და ამის მაგალითი აი ყველა ჩვენება და ყველა მოდის კვირეული, რაც უფრო განსხვავებული ხარ, საინტერესო ხარ და ასე ვთქვათ უფრო მისაბაძი ხდები სხვისთვის, უფრო საინტერესოა შენ თამაშობა, ვიდრე ეს სტანდარტული რაღაც სურათი და 93-90 და ეს ყველაფერი. ანუ ეს კრიტერიუმები შეიცვალა? ძალიან კარგი იქნებოდა რომ შეცვლილიყო, ანუ რაც შეეხება სიმაღლეს და სიგამხრეს, ანუ ამას არ გულისხმობ, ეს არასდროს არ შეიძლება, იმიტომ რომ ელემენტარულია, სამოსი უფრო კარგად ჩანს, გამხდარი და მაღალი არის მოდელი, მაგრამ ამის მიღმა კიდევ ბევრი რამ არსებობს, ეს საინტერესო გარეგნობა, ვარცხნილობა, სიარულის მანერა, აქცევის წესები და კულტურა და შემდეგ. ბევრი რამ შევიცან თავენთან თავისუფლება, ასე ვთქვათ. ძალიან კარგი, ძალიან დიდი მადლობა მოგზაურობისათვის.
წარმატებას გისურვებ. ჩვენს მაყურებლებს კი ვემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. Stop.